განთავსდით მოხერხებულად, მიეყუდეთ სავარძალს, ხელები და ფეხები არ გადააჯვარედინოთ, მოდუნდით, თვალები დახუჭეთ და დავიწყოთ სუნთქვა. ღრმა ჩასუნთქვა, ნელი, ღრმა ჩასუნთქვა, პაუზა და ნელი ამოსუნთქვა ბოლომდე. ისევ პაუზა. კიდევ ერთხელ ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და ვდუმდებით. უშვებთ ყველანაირ სადარდებელსა და საფიქრელს. კიდევ ერთი ღრმა ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა. ვაძლევთ ჩვენს ფიქრებსა და ემოციებს და ჩვენს შეგრძნებებს დროსა და ადგილს. არ ვეწინააღმდეგებით. უსმენთ ჩემს ხმას და ტიბეტური თასების მუსიკას. სუნთქავთ ნელა და ღრმად, ძალდაუტანებლად. მედიტაცია განკუთვნილი არის უჯრედულ დონეზე გაჩანსაღებისა და გაახალგაზრდავებისათვის. წარმოიდგინეთ თქვენი ჯანსაღი უჯრედი. უჯრედი სრულიად ჯანმრთელი და ჯანსაღია. ის ფუნქციონირებს ისე, როგორც საჭიროა. ის იღებს და გასცემს ისე, როგორც საჭიროა. იკვებება სისხლიდან, საჭირო ცილებით, მინერალებით, ვიტამინებით, ყველა საჭირო ნივთიერებებით, რაც მას სჭირდება და გამოყოფს იმას, რაც არ სჭირდება. უჯრედი მგრძნობიარეა ყველა იმ ჰორმონისა და ფერმენტის მიმართ, ყველა იმ მინერალის და ვიტამინის მიმართ, რაც მას სჭირდება. უჯრედში თავისუფლად ხდება მეტაბოლური პროცესები. უჯრედის ბირთვი სრულიად ჯანსაღია. მასში არის ქრომოსომები. ეს ქრომოსომები არის დაახლოებით X-ნაირი ფორმის. და ამ ქრომოსომების ბოლოებში არის ტელომერები. გამჭვირვალე ჩაჩებივით ჩამოცმული ოთხივე ბოლოს. ეს ტელომერები განსაზღვრავს სწორედ ამ ქრომოსომების დაცულობას. ჩვენი ტელომერები არის სრულიად იმ სიგრძის, იმ სისქის და ისეთი, როგორიც საჭიროა უჯრედის იდეალური ჯანმრთელობისთვის, ქრომოსომის იდეალური დაცულობისთვის. იმისათვის, რომ დაცული იყოს ქრომოსომებში არსებული დნმ-ის ორმაგი სპირალი. თუ კი სადმე ოდნავ ტელომერები დროთა განმავლობაში გაიცვით ან დამოკლდა, ღრმა ჩასუნთქვისას უშვებთ მასში ღვთიურ თეთრ სინათლეს, რომელიც ნაზად გარს ერტყმის მას,. აჯანსაღებს, აახლებს და ამთლიანებს. აძლევს მას საშუალებას დაიბრუნოს თავისი იდეალური ზომა და ფორმა. შესაბამისად, ქრომოსომები მუშაობენ იდეალურად. მუშაობენ მისი ის ჯანსაღი და იდეალური უბნები, რომლებიც აწარმოებენ. სწორედაც რომ ჩვენთვის საჭირო ჯანსაღ ცილებს. ღრმად ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა. უჯრედის ბირთვში შემოდის ღვთაებრივი სინათლე და ის აწესრიგებს ჩვენს ქრომოსომებს, ჩვენს დნმ-სა და ტელომერებს, ქრომოსომების ტელომერებს. აწესრიგებს მთლიანად და აჯანსაღებს ჩვენს ბირთვს, თითოეული უჯრედის ბირთვს. წმინდავს და აჯანსაღებს თითოეულ უჯრედს. ეხლა ამ ერთი ჯანსაღი უჯრედის ნაცვლად წარმოიდგინეთ უამრავი უჯრედები, რისგანაც შედგება ჩვენი ყველა ორგანო, რისგანაც შევდგებით მთლიანად ჩვენ. თითოეული ეს უჯრედი არის სრულიად ჯანსაღი. თითოეული უჯრედის ბირთვი არის სრულიად ჯანსაღი. თითოეული ქრომოსომის ოთხივე ტელომერი ყველგან არის სრულიად ჯანსაღი, მთლიანი და სრული. ღვთაებრივი სხივი შედის ჩვენს თითოეულ უჯრედსა და უჯრედის ბირთვში. კურნავს მას. კიდევ ერთხელ შეისუნთქეთ ეს ღვთაებრივი თეთრი სხივი თქვენი ორგანიზმის ყოველ უჯრედში. იგრძენით თავი. 10 წლით ახალგაზრდით. ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. კიდევ ერთხელ შეუშვით თქვენს უჯრედებში და უჯრედის ბირთვში. მთელს ორგანიზმში, ყოველ უჯრედში და ყოველი უჯრედის ბირთვებში. ღვთაებრივი სინათლე. ჩაისუნთქეთ და ამოსუნთქვისას გამოუშვით ყველაფერი ზედმეტი. დაიტოვეთ მხოლოდ ეს სინათლე, სისუფთავე, ჯანმრთელობა, ახალგაზრდობა და იგრძენით, რომ გაახალგაზრდამდით 20 წლით. კიდევ ერთხელ ჩაისუნთქეთ, შეუშვით ეს ღვთაებრივი სინათლე. გამოუშვით ყველაფერი ზედმეტი, არასასურველი და შეგრძენით, რომ გაახალგაზრდამდით 30 წლით. წარმოიდგინეთ თქვენი თავი, ვისაც გჭირდებათ 10 წლით უფრო ახალგაზრდა, ვისაც გსურთ 20 წლით უფრო ახალგაზრდა, ვისაც გჭირდებათ 30 წლით უფრო ახალგაზრდა. წარმოიდგინეთ რეალურად ეს თქვენი თავი, ახალგაზრდა, ჯანმრთელი, ლამაზი მოყვანილობით, მკვრივი, ტანწერწეტი, კრიალა ლამაზი კანით, ჯანმრთელი ფერით, რბილი ფაფუკი თმით, სხივიანი თვალებით, ელვარე ღიმილით, მოქნილი, ელასტიური თრეკატი, მსუბუქი, ახალგაზრდა, ხალისიანი. და შეუშვით კიდევ ერთხელ ღრმა ჩასუნთქვას ღვთაებრივი სინათლე და დააფიქსირეთ. დააფიქსირეთ ეს მომენტი, ეს ახალგაზრდობა, სილამაზე და ჯანმრთელობა ერთად.. და ამ ღვთაებრივმა სხივმა განკურნოს ის, რაც არ იცით და განსაკურნია. და ამ ღვთაებრივმა სხივებმა განკურნოს ის, რაც ახლა ყველაზე მეტად გაწუხებთ და გტკიათ. და ამ ღვთაებრივმა სხივმა დააბრუნოს თქვენში ჯანმრთელობა, ენერგია, ხნეობა, სიცოცხლის ხალისი, ძალა, ენერგია, სილამაზე, სიმსუბუქე, სიმკვრივე, ახალგაზრდობა და ჯანმრთელობა. ღრმად ჩაისუნთქეთ და ამოისუნთქეთ. გაეხვიეთ ახლა ამ სინათლეში. გაჯერდით ამ სინათლით. გაეხვიეთ ამ სინათლის სფეროში. მოთავსდით, გამკვრივეთ ახლა ეს სინათლის ენერგია თქვენში და თქვენს გარშემო. მაქსიმალურად გაამკვრივეთ და გააკაშკაშეთ და გაზარდით, გაზარდით, გაზარდით. გაზარდით ისე, რომ თქვენი თავი წარმოიდგინეთ რაღაცა წერტილის სხვა. და ეს კიდე გაზარდით, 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 მაქსიმალურად გაზარდით თქვენში და თქვენს გარშემო არსებული ეს უზარმაზარი სინათლის სფერო, რაშიც ზიხართ. გინდათ სფეროს ფორმა მიეცით, გინდათ კვერცხისებური. გინდათ თანაბარი ელიფსის, არა აქვს მნიშვნელობა. და ეხლა ეს თქვენს გარშემო არსებული მკვრივი სინათლის ესეთი კვერცხისებური ან სფეროსებური ფორმა ოდნავ იკუმშება და იშლება. ის გიცავთ, განაგდებს ყველაფერს ნეგატიურს და უარყოფითს. და კვებავთ და გიცავთ. ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ და გაახელეთ თვალები..